კუბაში ერთი კაცი რო იცნოს მოსახლეობამ, ხო? ეს არის ცნობილი პრემიერ-მინისტრების დამამშვიდებელი. ყიდულობს, საწვავს რუსული სანქცირებული კომპანია გაზპრომ ნეფტისგან. ბიძინამ და ვასომ რო იხეიროს, თქვენ იხდით ორჯერ მეც. თუ სოსო ფხაკაძე, ხო, სოსო. 2,600,000 ლარისო სიკეთესო მივცემო თბილისელებსო. მაგრამ ამისთვის კონკრეტული აი K2 კოეფიციენტი გამიზარდეო. მოსამართლე მეგეთი რამე თქვა რომ ანუ სიტყვაზე ენდო უჩა მამაცაშვილს რა. უპატივცემულობის გამო 50 ლარი დააჯამა. დაიქცეოდა მილიარდელი ბალანჩივაძე 50. წარმოგიდგენიათ ხო? ანუ ბიტფურში ეს კაცი გამოიმუშავებდა კრიპტოვალუტას. ხო იძახი რომ ბიძინა ივანიშვილი აქ ფულს ვარშეულობსო. ბიძინას აღიარება, რომ 9000 ბიტკოინს ედავება და ამით ორ კურდღელს კლავდა ივანიშვილი. თონე რო აქვს ჩვენსას გაგას და 39 იხდის კომერციულ ფასს, ხო ელექტროენერგიის, იმიტომ რომ თონი აქვს და პურს აცხობს. ბიძინა იხდის 8 თეთრს. ხო არ ვანახოთ რამდენიმე. ბევრნი არიან ერთ ყუთში არ ეტევა ის სხვათა შორის.